მოგესალმებით ყველას, უბრუნდები Minecraft-ის ახალი ეპიზოდით, სადაც უნდა წავიდეთ სოფელში, რომელიც არის დიდი ალბათობით რაღაც მონსტრების მიერ, ესე რომ ვთქვათ, ოკუპირებული რა. ხონდა ძალიან მაინტერესებს ეს ახლა როგორი მონსტრები იქნებიან, ნუ ერთი კვერცხი მიმაქვს, აქედან მონსტრი გაჩნდება, რომელიც მე დამეხმარება რა, თუმცა ბრძოლაში. ანუ იქ იქნება ახლა იარაღები, საჭმელი, ყველაფერი აბჯარი. რომელთაც უნდა შევებრძოლოთ მოკლედ აი ამ მონსტრებს რა. და აქედან ვითხოვთ რომ ბარემ დალაიქოთ ეს ვიდეო, თუ გინდათ რომ გავაგრძელო Minecraft-ის ეპიზოდების გადაღება. და ხო, ჩემი არხი გამოიძერე თუ არა გაქვთ გამოიძერე ჯერ კიდევ. აი წავედით ახლა ნენელა, აქ უნდა იყოს რაღაცა სოფელი და ნუ მაის ფოთლები მოკლედ, ხის ფოთლები, იმიტომ არის აი ესეთი გამჭირვალე რომ ამ მონსტრს შეუძლია რაღაცების გაუჩინარება რა. ხოდა თუ კი ახლომახლო არის, აჰა, სოფელიც ვიპოვეთ. და თუ კი არის სადმე აქვე, რა თქმა უნდა, ეს ფოთლები გახდება უმეტესობა უჩინარი რა. აი მაგის ბრალი არის ახლა აი ესეთი ფოთლები რომ არის. ოკეი, წავედით ახლა და ვნახოთ სად არიან მოკლედ აი ეს მონსტრები რა. აქ არაფერი. ჯერჯერობით არაფერი არ არის. ნუ შეიძლება შეცვალე და მე მგონი ესე უკეთესი არის. ხო რა. აი გავაგრძელოთ ახლა ჩვენი ექსპედიცია მოკლედ ამ სოფელში და აქ უნდა ვიპოვო ახლა სადმე დამალული ყუთი რა, რომელშიც არის ჩემთვის განკუთვნილი ნივთები. მაგრამ რა უნდა ვიპოვო აქ, წარმოდგენა არ მაქვს. აი ყუთი. ეგ არის ყუთი, ვიპოვეთ. ობა. აჰა, ნუ აი ესეთი ყველაზე კარგი აბჯარი არის აქ, ხო და ვის უნდა ვებრძოლო ახლა ამით? წარმოდგენა არ მაქვს. აი ეს დავალაგოთ. ეს ერთი ვახტი შევჯამოთ, ვარემ რომ ენერგია მოვიმოდოთ და ეგ არის. სად არიან ან მოსახლეობა სად არიან? მონსტრები სად არიან? მაგრამ არ არის. აა. არა, ნუ საერთოდ არავინ არ არის. რა უნდა გავაკეთო ახლა, ვერ მიხვდი. ნუ იქ ვიყავი. რამე ადგილი ხო არა აქვს ახლა ამ სპეციალური ადგილი. ნუ აკეთე საფერი. როგორ მოიქცე ახლა? არა. ოკეი, დაველოდები მაშინ დაღამებას, არა ვიცი, ნახოთ რა იქნება. ვა, რისი ხმა არის ბიჭო? ე. აი, საწოფილა ნახეთ. აი, ეგეც მონსტრები ნახეთ, გოლემი მოკლეს ახლა. რაც კვერცხები ყრია კიდე ფემოთ. რა გავაკეთო ახლა? ვა. ჯოი ძან. ხმამაღლა იმაშვებიან, რა ქვია. ხერიან თავის სიმღერას. აი ეს დაუწიოთ მე მგონი ჯობია. შკიბიდი ტუალეტები ყოფილან აქაც. აი ჩავიდეთ ჯანდაბას, აჰა. აი თქვენ. მოდი შევჯამოთ ერთ ძალვაშლი. და აი ეს ერთი დაუსფაუნოთ ახლა აქ. დავალ. ვახ. აუ ესე ნუ ჩავრეცხო, მე კი არ უნდა ვეჩხუბო ამას. ნუ ჩავრეცხო. მაგრამ მაინტერესებს ახლა, აი ჩაირეცხა ერთ-ერთი მათგანი. ხტობა, აი ისი ჩავრეცხე, ეგეც ჩავრეცხე. ეს არ დამეხმარება ვითომ? აი ესე უნდა მოვკლა. აი ეგრე. ნუ ეს დნება და ამას ვერ ჩავრეცხავ, ბიჭო რა, დებილობა რაღაცეები მაქვს. აჰა. მოგდი რა. ეს უკვდავია იმენა, ნახეთ. არა, ნუ ეს არ გვდება, ნახეთ ჩემ. ეგ არის. ესიც მოვკალი და რაები მაქვს? აა, ამათი ისინი დაიღარა, ნახეთ. დასასპაუნებელი კვერცხები დაიღარა. აქედა უნდა ავიდე ახლა როგორმე. და ღამდება რა. კაი რა, ეს დებილი ჩონჩხი სად გამოვიდა ახლა? ღამდება მეგობრებო.
და სად დავასპავნო ახლა ეს შკიბიდი ტუალეტები, ეგ მაინტერესებს რა. ანუ კიდე თუ არიან საგმე ან რაღაცა. აკაც ყოფილა, ნახეთ. თავიდან აქ არიყვნენ და ეხ საიდან გაჩნდნენ აქ არ ვიცი. აი, გამოდი აბა. გოლემთან წავიყვანოთ. მოდი აბა. აქ ჩავრეცხოთ. ესე რომ დავარტყა არაფერი მარა. ჩაი რეცხა. მეორე ტუალეტი ყოფილა კიდე. მარა ესენი პატარები არიან. დიდი ესეთი ძალა არ აქვს. მოდი ამას ამ მივიყვანოთ და ამეხმარე რა. ახტაბა რა სწავს. ჩარეცხა იმე რა რაც ეგრევე. მარა კიდე არიან რა, იმიტომ რომ სიმღერის ხმები ისმის ჯერ კიდევ. ხონ ვაი სოფლის ჭაში იყვნენ იქ ქვემოთ. თან ძალიან ბევრი. აქედან მოდიოდა ეხა ხმა, მაგრამ აქ არავინ არ არის. ოკეი, მოდი დავასმავნოთ ჩვენ ახლა. აი შკიბი ტუალეტები. მათი ისინი იყო რა ქვია. ბუდე ჰქონდათ რა. მოწყობილი და იქ ჩნდებოდნენ აი ამ კვერცხიდან როგორ ჩანს. აი დავასმავნოთ აბა. და როგორი ძალა აქვს ეგ მაინტერესებს. დიდი არაფერი. ყველაზე ისეთი სუსტი უნიდაზია ეს. მოდი აბა. დავაი მოდი უნდა ჩაგრეცო ახლა. აი არა. ესე ჩავრეცხეთ. კიდე რომელი არის? ეს რაღაცა ობობაობდა, ნახოთ აბა. აა ეს რამდენიმე ფეხი აქვს ამას. ობობის ფეხები აქვს უფრო სწორად. მაგრამ შედარებით უფრო ძლიერი არის. ეი. ესეთი ბრონი მიკეთია მითუმენდეს, მაგრამ მაინც ჩანზია, ბიჭო. ამან არ მომგლას ეხა თორე. გავგიჟდები. ნახე როგორ დამდევს. აუ შემოვიდა, შანსი არა. წავედი მე აქედან, თორე მოგვდები. აბა ჰე. გავიქეცი. ნაღდა არ მეგონა თუ ოდესმე შკიბიდი ტუალეტი დამედევნებოდა მაინკრაფტში. აჰა, ნუ ჩამოვიდავეთ, ნუ ჩემზე სრაფი არა. ანდა შეიძლება საერთოდ ჩემზე დევნა მობეზერდა რა. ეხა მოკვდება რა თქმა უნდა. ეგ არის. არაფერი არ დააგდო. ეს რა უბედურება. რამდენიმე თავი აქვს ახეთ. მუტანტი ესაა რა ქვია, შკიბიდი ტუალეტი. სად არის აბა? და ხო, კომენტარებში დამიწერით აუცილებლად თუ გინდათ რომ გადავიღო აი იმ შკიბიდი ტუალეტების ახალი სერია რა, სადაც უკვე ამათი გიგანტური ის იქნება. ეს ვინ არის? მოიცერთ ცოტა. დამიწერეთ კომენტარებში თუ გინდათ რომ გადავიღო მეორე სერია, სადაც უკვე კამერა მენები იქნებიან და გიგანტური შკიბიდი ტუალეტები რა. აი ამათი მეტაური ვინც არის ბოსი. აი ეგეც იქნება თუ რამე შემდეგ ეპიზოდში, მაგრამ ეს სპიკერმენი არის მე მგონი. კამერამენი არ არის. აუ რა ტიპია ნახეთ. მარა არ მღერის ვითომ? აი ეს. დავაი დააყარე რა. ე მე მერჩის თუ რა ხდება? აუ მე მიყავს ბიჭო. აუ იქეცი ახლა. გავიქეცი აქედან. აუ კიდე არიან ბიჭო ესენი რამდენი თა. კრიპერებიო და რა ვიცი ჩემი. ვინები არ არიან. ნუ იმას რო დავარტყი მე მგონი მაგის გამო დამედევნა რა. ანუ შეიძლება საერთოდ არ მებძოდა ეხა ისა. რაღაცა სხვა მირწყავდა, მაგრამ ბიჭო ესენი რამდენი არიან იმენა. აი კიდე. ძალიან ბევრი არიან, მე მგონი ჯობია რომ აქედან წავიდე რა. აი ფოთლები გაუჩინარდა, მაგრამ კიდე რა გაუჩინარდება წარმოდგენა არ მაქვს. კაი მოგლედა. შკიბიდი ტუალეტს გავექცევი და იმას ჩავრეცხავ. ო რა ეგრე გავაკეთებ.
აი მას ჩავრიცხავ ახლა და ეგ იქნება და ეგ მოდი აქ ამოდი აბა აი ეს სულ კარგად მეღოლია კიდე სამთავიანი სამთავიანი შკიბი ტუალეტი არის აი კიდე რამდენი იქნება არ ვიცი ნუ ნერნელა როგორ სპაუნდებიან ნახეთ იმენა აი წინ რომ მივდივარ არ ჩანან რა მაგრამ როცა მივალ ცოტა უფრო ახლოს ეგრევე ჩნდებიან აი ეს გამოჩნდება ხა რაღაცა არა კაი გათენება საველოდ და ნახოთ რა მოხდება რა თუ არა და დავასრულოთ დღევანდელი ეპიზოდი და შემდეგ ეპიზოდში აუცილებლად იქნებიან გიგანტური შკიბი ტუალეტები და კამერამენები რა უნდა ეს ვიდეო დალაიქეთ და ჩემი არხი გამოიწერეთ ოკეი მე მგონი მეტი აღარ არიან აი ვიღაცას ხედავ ახლა ნახეთ მაგრამ გაუჩინარდა აი აქ არის ეს სპიკერმენი აქ მოვიდა მაგრამ არ მინდა ამას რომ მივიდე მეჩხუბებოდა და ეგერ კიდე ერთი მაგრამ ბიჭო ჩნდებიან და ქრებიან რა ეს ვინ არის აი კამერამენი სად არის ნახეთ თავზე კამერა აქვს მივიდეთ აბა თუ გაუჩინარდება იმ ინტერესებს არა და არის მეჩხუბება ხო დავარწყა არა ნუ ესე ესე უკვე მეჩხუბება და ჯობია გავიქცი აქედან იქ სპიკერმენი არის ოკეი ჯობია რომ ამათ არ გავეკარო გათენდა მეგობრებო აქ კიდე ისინი არის რა ქვია კამერამენები იქეთაც იქნებიან ეს რა უბედურებაა რომ ხელა შკიბი ტუალეტია ნახეთ აი ეს არის ის გიგანტი რა რომელზეც ვამბობდი ცოტა ახლოს მივალ ახლა და ვნახოთ აბა ეს არ მღერის მე მგონი ხო ვაიმე ეგრემე დავიდნენ და როგორ არ მღერის ეს ნახეთ ჩემო საიდან მოვიდა აქ წარმოდგენა არა მოს მაგრამ ახლოს მისვლა არ მინდა შემდეგ ეპიზოდში აუცილებლად მივიდეთ და ვეჩხუბოთ მაგრამ ეხლა ჯობია რომ აქედან წავიდე მოკლედ დღევანდელ ეპიზოდს აიქ დავასრულებ და ლაიქეთ ეს ვიდეო ჩემი არის გამოწერა არ დაგავიწყდეთ და ზარისღილაკებიც გააქტიურეთ რომ არ გამოდოთ ახალი შკიბი ტუალეტების ეპიზოდი Minecraft-ში ნახვამდის